ბრავა მე ახლა უნდა წავიდე ჩემს რომელიმე მეზობელთან და უნდა გავეღადაო და luck first უნდა ჩავაბარო თავანი. წავედით. თავარია მე არ შემამჩნიონ. ათი ჟურნალისტი ხო იყო ჩვენთან და უნდა რომ ანუ ფაროსანსთან დაკავშირდებით ინტერვიუ ჩამოგართო. მე უცხოები ხო? თქვენ ქართულად გესაუბრეთ ბატონო. თქვენი სახელი პირველად? მე დაბაშებს ხო? თქვენ ქართულად ისაუბრეთ, რადგან მაყურებლებს მეგრული არ ესმით. მაყურებლებთან ქართულად ისაუბრეთ. ძალიან გთხოვთ. ესე იგი, რა ზიანი მოგაყენათ ფაროსანამ? რაზიანი მოგაყენათ? რაზიანი გთხოვთ. გითხრათ რაზიანი მოგაყენათ? მეგრულად არა, თუ შეიძლება.